ხევაჩეურის მუნიციპალიტეტში კირნათი მარადიდის მოსახლეობის ნაწილი თურქი მესაზღვრეების მხრიდან საქართველოს საზღვრის გადმოკვეთასა და მათ შევიწროებაზე საუბრობს. რა გახდა კირნათი მარადიდში რეალურად, რა გახდა გაუგებრობის მიზეზი ადგილობრივებსა და თურქ მესაზღვრეებს შორის და რას აცხადებენ ოფიციალური სტრუქტურები. ნახეთ ჯენი კვანტალიანის სიუჟეტი. ელგუჯა ჯიხაძე გუშინ შუადღის 15 საათზე მომხდარ ინციდენტს დროს ობიექტივთან იხსენებს. კირნათის მკვიდრი ყვება, რომ მამა პაპისეულ მიწებს ოჯახის წევრებთან ერთად ამუშავებდა, როდესაც მათთან 15-მდე შეიარაღებული თურქი მესაზღვრე მივიდა და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. ადგილობრივების თქმით ინციდენტი 29 მაისს იმავე ტერიტორიაზე მოხდა და გუშინ შუადღით განმეორდა. კირნათი მარადიდის მოსახლეობის ნაწილი თურქი მესაზღვრეების მხრიდან საქართველოს საზღვრის გადმოკვეთასა და მათ შევიწროვებაზე საუბრობს. მათგან დევდნენ ჩვენ ტერიტორიას. გუშინ იყო მოსული 15 ადამიანი შეიარაღებული, რომელიც რომ გითხრეს დატოვეთ ტერიტორიო. და ამის მიერ შევატყობიეთ საზღვრო პოლიციას და ის ჩაერთო საქმეში. მოსახლეობა ყვება, რომ ტერიტორიამ, რომელსაც ადგილობრივები ვარდიჭალას უწოდებენ საზღვრები, მდინარე ჭოროხის კალაპოტთან ერთად შეიცვალა. წლებია უკვე მარადიდის ტერიტორიაზე მათ სარგებლობაში არსებულ მიწის ნაკვეთებს სპეციალური საშვის წარგენის შემდეგ ამუშავებენ. რეალურად რო გადმევიდნენ, ეს ნაღდია. უკვე ჩვენც ვიცით, რომ რეალურად გადმევიდნენ, ჩვენ ვიცოდით საზღვრო ზოლი სად გადიოდა და იგი რომ გადმოკვეთენ, უკვე jasni იყო რომ გადმოვიდნენ. ასაგები იყო, აქეთ გიყვნენ გადმოსული. ადგილობრივებთან საუბრის შემდეგ ქართულ მესაზღვრეებს აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის მოადგილე შეხვდა. ეხლა მიდის უშუალოდ ნიშნულების დასმის საკითხი, ოღონდაც გააჩნიათ, რა თქმა უნდა, ზუსტი საზღვარი და აი ასე ვთქვათ, თურქეთის საზღვრიდან ჩვენს მხარეს 50 მეტრაში იქნება დასმული ეს ბოძები, თავისი ნიშნულებით, თავისი მონახაზებით, ერთი სიტყვით აღარ დაებნება ჩვენი მოსახლეობა. ინციდენტი ამოწურულია, აცხადებენ სასაზღვრო პოლიციაში. პირველი სამმართველოს აჭარის საზღვრის დაცვის გაყოფილების უფროსის ჯემალ ჩიტაძის ინფორმაციით, თურქმა მესაზღვრეებმა წესდებისა და საზღვრის დაცვის ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე იმოქმედეს. ვიცე-პოლკოვნიკის ინფორმაციით, თურქი მესაზღვრეები, რომლებმაც ადგილობრივებს საზღვრის დატოვებისკენ მოუწოდეს, 15 ვერ იქნებოდა, რადგან საგუშაგოზე ყოველდღიურად საზღვარს 5-6 პოლიციელი იცავს. ჩვენ მოქალაქეები მივახლოვდნენ, უბრალოდ ამუშავებდნენ მიწის ნაკვეთს. იქ შორი ახლოს და გააგრძელეს მოძრაობა საზღვრის ხაზისკენ. რაც თურქეთის მესაზღვრეების მიერ იქნა გაფრთხილებული, რომ ჩვენს მოქალაქეებს არ გაეგრძელებიათ მოძრაობა შემდგომში. ნაწილობრივ არ დაემორჩილეს, არ დაუჯერეს, გააგრძელეს მოძრაობა და მოხდა ის, რაც გააფრთხილეს უკვე გაცხრათ, რომ არ გაეგრძელებიათ მოძრაობა საზღვრის ხაზისკენ. დარღვევას და გადმოსვლას და გამოკიდებას თურქეთის მესაზღვრეების მხრიდან არანაირი ფაქტი არ ყოფილა ამნაირი. საკითხს გამოეხმაურა შინაგან საქმეთა სამინისტრო. უწყებაში აცხადებენ, რომ თურქ მესაზღვრეებსა და ადგილობრივებს შორის შეხლა-შემოხლასა და ინციდენტს ადგილი არ ქონია.